საშხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე სოფელ არგვეთის მოსახლეობას შეხვდა გამგებელმა სოფლის მცხოვრებლებს. მთავრობის 4-წლიანი გეგმა გაცნო, შემდეგ კი მათი პრობლემები მოისმინა. არგვეთის მოსახლეობა უწყლობასა და უგზოობას უჩივის. რამდენიმე ოჯახი კი მთავარ პრობლემად ავარიულ სახლებში ცხოვრებას ასახელებს. შეხვედრის ბოლოს გამგებლის წარმომადგენლებმა არგვეთელებს ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო მაისურები და კეპები დაურიგეს. სახლი მენგრევა, მიწისძვრისგან არის დაზიანებული. სანამ არ მოუყვები ბავშვებიანა შიდ, მაგრამ არიქ მოქმედებენ არაფერს. საჩქერეში მიწისძვრისგან დაზარალებული ადამიანის პრობლემა მოგვარდება. ამ მოგვარების პროცესში მე ვიქნები შუამავალი, მე ძალიან კარგად ვიცი მათი პრობლემები. მაქვს ალაპარაკო საქართველოს მთავრობასთან და მე ჩემ თავზე ვიღებ იმას, რომ ნებისმიერი თემა, რომელიც დაკავშირებულია მიწისძვრის საკითხებთან, პირველ და მეორე კატეგორიის დაზიანებულ სახლებთან, დეტალებში გავესაუბრო პრემიერს და გადაწყვეტილება მივიღოთ ერთად.